ბერი ანდრიას სახელობის ფონდი სოლიდური სიმსივნით დაავადებული ბავშვებისთვის სარეაბილიტაციო სახლის მშენებლობას იწყებს, რისთვისაც ფონდმა აქცია წამოიწყო. Შეიძინე ერთი ჭიქა და დადე 10 აგური სარეაბილიტაციო სახლის მშენებლობაზე. სამშენებლო მასალების კომპანია ნოვა ერთ-ერთი პირველია, რომელმაც საქველმოქმედო აქციაში მონაწილეობა მიიღო და პარტნიორ კომპანიებს აქციაში ჩართვის მოწვევაც გაუგზავნა. დიდი სიამოვნებით უერთდებით დაწყებულ აქციას და გვინდა ჩვენი წვილი აგური დავდოთ ბერი ანდრიას სახელობის სარეაბილიტაციო სასტუმროს სახლის მშენებლობაში, რომელიც მიზანმიმართულია სიმსივნით დაავადებული ბავშვების სარეაბილიტაციო ცენტრის მშენებლობაზე. ბერი ანდრიას ფონდმა წამოიწყო აქცია და ამზადებენ ჭიქებს, ბედნიერი სახლის ლოგოთი, ერთი ჭიქა უდრის 10 ლარს, ესე იგი 10 აგურს. ნოვამ დადო მისი წილი აგურები ამ სახლის მშენებლობისთვის, ასევე მადლობას ვუხდით კომპანიებს, რომლებმაც მიიღეს გამოწვევა ჩვენი მხრიდან და შეუერთდნენ აქციას. ბედნიერი სახლის მშენებლობა გრძელდება, ასაშენებლად საჭიროა მინიმუმ 1 მილიონი აგური. შემოგვიერთდით და დეთ თქვენი წილი აგური ბედნიერი სახლის ასაშენებლად. ყოველწლიურად საქართველოს მასშტაბით სოლიდური სიმსივნის 50 ახალი შემთხვევა ფიქსირდება. მსგავსი სარეაბილიტაციო სახლი კი ამიერკავკასიის მასშტაბით პირველია, სადაც კომპლექსურ რეაბილიტაციას ბავშვებთან ერთად მათი მშობლებიც გაივლიან. ბედნიერი სახლის მშენებლობაში მონაწილეობა ნებისმიერ მსურველს შეუძლია. დადე 10 აგური ბედნიერი სახლის მშენებლობისთვის. დადეთ 10 აგური ბედნიერი სახლის ასაშენებლად. დადე 10 აგური ბედნიერი სახლის მშენებლობისთვის. დადე 10 აგური ბედნიერი სახლის მშენებლობისთვის. დადე 10 აგური ბედნიერი სახლის ასაშენებლად. დადე 10 აგური ბედნიერი სახლის მშენებლობისთვის. ბედნიერი სახლის მშენებლობისთვის დავდოთ 10 აგური. დადეთ 10 აგური ბედნიერი სახლის მშენებლობისთვის. ბავშვების გადასარჩენად დადეთ თქვენი 10 აგური ბედნიერი სახლის ასაშენებლად. ერთად ავაშენოთ ბედნიერი სახლი, დადეთ 10 აგური.